ჩრდილოეთ ამერიკის ლიდერთა სამიტი დასრულდა. ამერიკის შეერთებული შტატების, კანადისა და მექსიკის ლიდერებმა ისაუბრეს მნიშვნელოვან თემებზე, რომელთა შორის იყო ვაჭრობის, მიგრაციისა და კლიმატის ცვლილებების საკითხებიც. სამიტის დასრულების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა განაცხადა, რომ სამმხრივი ურთიერთობების ასეთი გავლენის მიზეზი ის არის, რომ მათ საერთო ხედვა აქვთ მომავალსა და საერთო ღირებულებებთან დაკავშირებით. ეს არის ბრწყინვალე ფორუმი და ჩვენ ვართ ნამდვილი პარტნიორები. ჩვენ ერთად მუშაობთ, ერთმანეთს პატივს ვცემთ, გავართ ჩვენი ხალხის გვერდით უფრო უსაფრთხო და აყვავებული მომავლისთვის. სამმხრივი ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ გვაქვს საერთო ღირებულებები და ერთიანი პოზიცია. ამას გულწრფელად ვამბობ. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ შევთანხმდით ჩვენი ეკონომიკური, სავაჭრო და კომერციული ურთიერთობების გაძლიერებას. ამისთვის ვაპირებთ შევქმნათ ერთობლივი კომიტეტი, რომელიც მიზნად ისახავს იმპორტის დაგეგმასა და ჩანაცვლებას ჩრდილოეთ ამერიკაში. ჩვენ შევაცდებით უფრო მეტად ვიყოთ დამოკიდებული საკუთარ თავზე. ჩვენ ვართ როგორც მეგობრები, ასევე პარტნიორები. ამ 30 წლის განმავლობაში მექსიკის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და კანადის ეკონომიკა მჭიდროდ არის დაკავშირებული. ნაფტა-სავაჭრო შეთანხმება ჩვენს ეკონომიკას დაეხმარა ზრდაში და შექმნა მილიონობით კარგი სამუშაო ადგილი. ჩვენს ქვეყნებს შორის დამყარდა სავაჭრო ურთიერთობები. მოვიზიდეთ ინვესტორები მთელი მსოფლიოდან. ნაფტას მეშვეობით თავისუფალმა ვაჭრობამ ხელი შეუწყო ჩვენს ეკონომიკას. მსოფლიოში ყველაზე კონკურენტუნარიან ქვეყნებთან შედარებით უფრო განვითარებულიყო. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივად ძლიერი ინოვაციური ეკოსისტემა. ჩვენი ერთობლივი მთლიანი შიდა პროდუქტი უფრო გაიზარდა ვიდრე ევროკავშირისა. ჩვენ ლიდერები ვისწრაფით იმისკენ, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მაღალი იყოს. ჩვენ მხარს უჭერთ საშუალო ფენას და მათ, ვინც ბევრს მუშაობს.